მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ გადავიღებთ FC Mobile-ს. მოკლედ, ჩემ გუნდს ალბათ ხედავთ. მოკლედ, ანუ ასეთი ამბავია. დღეს ჩვენ გვექნება თამაში. და მოდი ვაქვსო მაგარ გუნდთან შევხვედრებს და არა ნუბებთან. ჩემი მეკარე 108-იანია. ისე 106-იანი თუ არ ხვდება, თუ არა 106-იანი, არ ვიცი. ჩემ სახეს არ გამოვაჩენ. აუ, მან ნუ რატო შემახვედრა? აბა ეხლა გავტეხავ ამ ტელეფონს მეგობრებო. როცა პროებთან მინდა, ნუბებთან მახვედრებს. როცა ნუბებთან მინდა, პროებთან მახვედრებს. კაცო, რა წეს ამ ტელეფონს? თუ პროებს ძინავთ. ეშინიათ, წაგები. რა, ძმა? რა ცოტა ეწერა და ტიპს 107-იანი ყავს, ძალიან მაგრები ყავს, ძმა, რა გინდა აგერ, კაი მოთამაშე იქნება, რა ფეხბურთელები ყავს. კარგი პასი. ოპა, კარგი პასი. წინ მიწევს ეს ფეხბურთელი, თუმცა ოთხური. კუთხულს ჩავაწოდებთ მეკარით. მეკარეზე მაქვს ყველაფერი. ოდნავ იქით უნდა და კოლი იქნებოდა რა. და ასევე შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო, იმიტომ რომ თუ ახლა ვიღაცამ მე მგონი არ დაალაიქა და არც გამოიწერა, არაფერი არ ქნა, გათიშა ჩემი ვიდეო და ამიტომაც ავაცილე, სადღა ჯანაბაში წავიდა ბურთი. Entra bien, pero no se queda con la pelota. კარგად მიწევს. აქ გვიწევენ და გოლს ვერ გაგვიტანენ. ჩვენ ეგ 100%-ით დარწმუნებული ვართ. მოდი, შეგისერიალდე, უნდა მოგტეხო მაგ ფეხი. აქ მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ FIFA ძალიან ესე თამაშია, თუ წითელს მიიღებ, თან ძალიან მაგარ ფეხბურთელზე, მაშინ ერთი კვირა არ უნდა ყავდეს გუნდში და მერე შეგეძლებათ, რომ დააყენოთ ერთი კვირის შემდეგ გუნდში. რატო ჩანს ჩემი სახე კაი გამოჩნდეს, არ ვიცი ჩანს თუ არა მეგობრებო თქვენთან, მაგრამ ჩემთან ჩანს, აი ჩვენ ვარ. Recibe compañía. Es impecable la recuperación del balón ante este ataque. ხმები არ შემჩნიოთ, აქ კარგი შანსია რომ გავიდეს გოლი. გააკეთე შენ კიდე აბა პასი. 2 წლის შემდეგ რო აკეთებ. დარტყმა და ცხრიანს გადარჩნენ, მაგრადელა სურტყამს და პენალტი. რა ხდება? რა? ხელი იყო მე მგონი. ო, ხელი იყო. Ya se juega la segunda parte, ojalá que podamos ver al menos un gol, ¿no? კარგი. ნამდვილად არ დაუნებდები. კარგი პასი. კარგად. ეს თუ ფრე დამთავრდა, ჩემთვის წაგებად ჩამეთვლება. მე ასე ჩამეთვლებო. ჩელენჯი მაქვს და მოვიგო. მატჩში. მიკაუტაძე, მიკაუტაძე, სერბელი, ბიჭო, ერბინე. დარტყმა, გოლ, აი გარე, მიკაუტაძე შეაგდო. იქით ხმები არ შემჩნიოთ. Se escapó, se fue solo al ataque Mario en la contra. Termina festejando. გოლი გაიტანა მიკაუტაძემ, ძალიან ლამაზი გოლი. Le queda todavía media hora al compromiso. მიიწევს ეს Hay que esforzarse. Michael Laudrup ha llegado la pelota. და მეგობრებო, აი ჩემ ძმაკაცთან როდესაც თამაშობ ერთიერთზე, დაეზი რო შემოყავს, აი ლივერპულის ფეხბურთელი როა, მერე ეგრევე მიტანს დაეზით რო შემოყავს. მალე მიტანს დაეზით რო შემოყავს, მერე ხუთ წამში გამიტანს რა. ეს ძალიან ეს დაეზი ასეთი მაგარია რა, ამიწერეთ. კარგი პასი. კიდევ პასი, კიდევ ძმა, ასე პასები აკეთეთ. ატლუჭე. ახ ფეხი, ფეხი. Tiro libre para el Barça. ჩაწოდება, რა ჩაწოდა. გოლს გადავჩით მეგობრებო. გოლს გადავჩით, რაც მთავარია. ძალიან მალე დამთავრდი თამაშო. ოპა. Yo creo que así el fútbol siempre gana. Esta pelota es para el arquero. Qué fácil que le llegó. Ahí se viene el ejército de შეგისარიალდე თუ მოგჩეხო რომელი გინდა. Un minuto más le están dando. სად დაარტყი ბიჭო? Final del partido y retumba un silbato. და დამთავრდა მეგობრებო თამაში და ამით დაგემშვიდობებით. აბა ნახვამდის.